დავით ჭიჭინაძეა ჩვენი შემდეგი სტუმარი სტუდიაში. მოგესალმებით, ბატონო, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოგესალმებით. Თქვენი შეფასება მინდა მოვისმინო, გჯერათ თუ არა რომ მეოთხე რაუნდზე მთავარ საკითხზე იქნება მიღწეული შეთანხმება და თუ არ იქნება, როგორ წარმოგიდგენიათ, რა ხდება ამის შემდგომ? მე არ მგონია რომ იყოს მიღწეული შეთანხმება იმასთან დაკავშირებით, რომ ეს არ არის აბსოლუტურად ქართული ოცნების ინტერესებში, მაშინ ისინი არჩევნებს არ გააყალბებდნენ. ნებისმიერი ახალი არჩევნები ეხლა და დათანხმება ამაზე ქართული ოცნებისთვის უკვე აპრიორში ვერ ნიშნავს, რომ ისინი ამ არჩევნებს წააგებენ და ხელისუფლება უნდა დათმონ. მათთვის ეს არის პირდაპირ ვთქვათ სასიკვდილო განაჩენი. პოლიტიკური იქიდან გამომდინარე, რომ ქართული ოცნება თვითონ იდეოლოგიაზე დაყრდნობილი დღეს ისეთი ხალხით არის დაკომპლექტებული, რომ მათ არაფერი არაერთიანებთ ერთადერთი მხოლოდ და მხოლოდ ხელისუფლებაში ყოფნა, იმიტომ რომ იქ ეხლა პოლიტიკოსების ნაკლებობა არის და ხედავთ ძირითადად სულ მედროვეები არიან, რომლებიც ყველა ხელისუფლებას ერგებიან, ოღონდ საკუთარი სარგებელი ნახონდა. ეხლა ქართული ოცნების პირობებში თუ დაინიშნება ეხლა ვადამდელი არჩევნები, მე არ მგონია, რომ ამ ადამიანებმა პრაქტიკულად და არ დატოვონ ქართული ოცნების რიგები იქიდან გამომდინარე, რომ ყველა ხვდება ეხლა ჩემოდნები ჩალაგებული აქვთ ხოლმე ეს ადამიანებს და უცბად ეძებენ მეორე მხარეს როგორ გადაბარგდნენ. ასე რომ ქართული ოცნებისთვის აბსოლუტურად წამგებიანი მგონია მე ეხლა ამის დათმობა და შესაბამისად არ უნდა მოხდეს შეთანხმება, იმიტომ რომ თუ ოპოზიცია დათანხმდება რაღაც პირობებზე, ეს ნიშნავს, რომ საკუთარ მოსახლეობას, საკუთარ ამორჩეველს გადააგდებს და დაშორდება და პრაქტიკულად ამ ქვეყანაში ის პოლიტიკური ძალები, რომლებიც ამ გარიგებაზე წავლენ, მათი ადგილი პოლიტიკაში არ დარჩება ნამდვილად. წავლენ? არიან ასეთები? მე არ მგონია, იმიტომ რომ ყველა ათვიცნობიერებს ახლა მეტნაკლებად ვინც არის, უბრალოდ საერთოდ თვითონ ამ ფორმატის ესეთი დახურულობის, ესეთი არასაჯაროობის მე არ მწამს სიმართლე გითხრათ და არ მგონია, რომ ხალხისგან უნდა იმალებოდეს, ხალხის არჩევანს როცა აპროტესტებ, ხალხი უნდა ხვდებოდეს, რომ მისი არჩევანი როგორ იცვლება და რანაირად მიდის და რა მოლაპარაკებები ხდება. ხა მით უმეტეს თან ყოველთვის მაგას ვიძახე, ხა ჩემთვის დიდი მნიშვნელობა არ აქვს, საერთოდ არ მიმაჩნია მე სწორედ ვიღაცებთან ლაპარაკი ქართველი ხალხის არჩევანთან დაკავშირებით. ეს არ არის სწორი, მაგრამ მეორე მხრივ კიდე ერთი რამე არის, რომ ხა როდესაც ბარიერ გადალახულებს უწოდებს შენ თავს, ეს გამოდის, რომ ირიბად პირდაპირ ახდენ აღიარებას იმისას, რა ქვია, ქართული ოცნების არჩევნებისას. მე კიდე ერთხელ ვიძახი, მე მაგ 10% ოქმების, რომელიც გამოვიდა ადრე და ვინც გადალახული აქვს, იმაზე ბევრზე მეტი ხმა მაქვს. მე როგორ გაქრა და როგორ გახდა 0, ეს მეორე ხმა, მაგრამ ამაზე არ ვლაპარაკობთ, არაფერს არ ვსაუბრობთ, იქიდან გამომდინარე, რომ მეტნაკლებად დაალაგდეს ამ ქვეყანაში სიტუაცია იმ თვალსაზრისით, რომ წავიდეთ ამ პოლიტიკური კრიზისის განსამუხტად და ამისი ერთადერთი გზა არის ახალი არჩევნები, საერთოდ ვადამდელი არჩევნები, ეს არის უკვე დიდი კომპრომისი, იმიტომ რომ პრაქტიკულად ეს ნიშნავს, რომ ამ არჩევნებსაც კი უკვე რაღაცნაირად მეტნაკლებად უправებ და უკვე ეუბნები, რომ მოდი პოლიტიკური კრიზისის განსამუხტად, იმიტომ რომ სხვა და ნამდვილად არ არის ახალი არჩევნები დავნიშნოთ ვადამდელი, თორე რეალურად არ უნდა მოხდეს საერთოდ ამ არჩევნების აღიარება და უნდა იყოს ამ არჩევნების თავიდან ჩატარების მოთხოვნა. რეალურად გაყალბება მოხდა ამ არჩევნების. მომავალ არჩევნებზე საუბარი ზოგადად უკვე არასწორია იქიდან გამომდინარე, რომ ამ არჩევნებს თუ აფასებ შენ არასწორად, მაშინ უნდა იბრძოლო, რომ ეს ხელისუფლება დაიბრუნოს. ბანო დავით, თუ თქვენ არ გჯერათ იმის, რომ ივანიშვილი და მართველი გუნდი წამოვა კომპრომისზე ამ ახალი არჩევნების დანიშვნასთან დაკავშირებით, ვადამდელი დავარქვათ ამას, ამ პლებისციტის ჩატარებას არ დათანხმდება. გამოსავალი სად არის მაშინ? აი, თქვენ თქვით, რომ მე არ მეგულება ოპოზიციაში ადამიანები, ვინც წავა იმაზე, რომ შევიდეს პარლამენტში, მაგრამ დიდი ალბათობით ქართული ოცნება ეძებს ასეთებს. მე საერთოდ თვლი, რომ ზოგადად პოლიტიკოსები არა მარტო თქვათ იგივე რაღაც გარკვეულწილად უნდა იყვნენ ჩარჩოში რაღაც საპარლამენტო ცხოვრება. ჩვენ ხედავთ, რომ ქართულმა ოცნებამ რეალურად პარლამენტარიზმის დასამარება დაიწყო უკვე 2018 წლიდან პრაქტიკულად და საერთოდ ყველა ინსტიტუტის დასამარება ბახტაძის გაპრემიერებით შესაბამისად და ესე ნელ-ნელა ყველა იმ მოლაპარაკე ადამიანის, რომელიც გარკვეულწილად იმ დაპირებების შესრულებას თხოვობდა, რომელიც საარჩევნო პერიოდში იყო გაცემული, დააწყებული მთელი მინისტრთა კაბინეტი, ყველა იქნა გაშვებული. მერე მოვიდა ადამიანი, ესე იგი დაბრუნდა ბიძინა ივანიშვილი და მისი დაბრუნებით დაიწყო ზოგადად ყველა ინსტიტუტის დასამარება. გახსოვთ მისი დაპირებები, მისი თვალსრემლიანი თვალები, რომ აი ეს ხელდა დამიდექით გვერდში და ის და ჩვენ ხედავთ, დაუდგა გვერდში და რა მოხდა? ყველაფერში გადაყარა, ხო? ანუ რეალურად მე ვთვლი, რომ
პოლიტიკური ცხოვრება უკვე პარლამენტს გარეთ არის ძალიან დიდი ხანია. მე ამას ვიძახდი ჯერ კიდე 2019 წელს, რომ რეალურად პარლამენტმა, როდესაც ვერ მიიღო აი ეს დაპირებული 20 ივნისის შემდეგ კანონი და როდესაც პარლამენტმა გამოუცხადა ოპოზიციონერმა პარტიებმა და ზოგადად ოპოზიციონერმა გამოუცხადეს ბოიკოტი, უკვე პოლიტიკა დიდი ხანია ქუჩაში გამოვიდა და ქართულ ოცნებას არანაირად არ უნდა რომ ეს პოლიტიკა დაბრუნებულიყო. ანუ იმიტომ რომ პარლამენტში დაბრუნებული პოლიტიკის პირობებში ქართული ოცნება იქნებოდა ოპოზიციაში და მას ოპოზიციაში ყოფნის რესურსი არ გააჩნია. მას არ ყავს ის ადამიანები, ვინც ქართული ოცნების ღირებულებებს ატარებენ, იმიტომ რომ ეს ღირებულებები თვითონ ივანიშვილმა გადააგდო და ივანიშვილმა გაწირა. მან დაიკიდა ფეხებზე საერთოდ საკუთარი ღირებულებები და ეხლა სხვა ვეღარავინ ვეღარ იქნება მაგ ღირებულებებს. ანუ გადამგდებელი ღირებულებების ერთგული საერთოდ დედამიწაზე არ არსებობს. ხო, მაგრამ ქართული ოცნებაც ეძებს გამოსავალს სათავისოდ და ეს სათავისო გამოსავალი არის პარლამენტში არ დარჩენა, ხო? აი, სოფო, მაგაზე ჩანს კიდე ერთხელ, რომ ქართულ ოცნებას საერთოდ არ უნდა ამ ქვეყნის სიკეთე, იმიტომ რომ დღეს რომს თანხმდებოდეს ვიღაცა იქ შესვლას, ეს ნიშნავს ამ ქვეყანაში პრაქტიკულად ოპოზიციის სიკვდილს. სხვა რო შევიდეს ეხლა და ოპოზიცია რო შებარგდეს პარლამენტში. ვინც შევა, ნიშნავს რომ ის პოლიტიკურად გარდაიცვალა. რა თქმა უნდა, და არა მე მარტივად გეტყვით რა, იმიტომ რომ არა მარტო პოლიტიკურად გარდა ამ ქვეყანას ყველაზე დიდ მტრობას გაუწევს, იმიტომ რომ ამ ქვეყანაში სიმწრით მოპოვებული 30 წლის პირობებში ნაბიჯ ჩამოყალიბებული რაღაც დემოკრატიული ინსტიტუტების ილუზიაც კი აღარ დარჩება პირდაპირ გეუბნებით რა. ეს ადამიანები არა მარტო თავის თავს დაასამარებენ ამ ქვეყანაში დემოკრატიული მეთოდებით ბრძოლის იმას დაგვაბრუნებენ ისევ როცა იყო პროკლამაციებით, როცა იყო სხვადასხვა ეგრეთ წოდებული რადიკალური მეთოდებით ბრძოლა დამოუკიდებლობისთვის ხო და თავისუფლებისთვის, იმიტომ რომ არ შეიძლება, რადგანაც ეს ყველაზე მთავარი დემოკრატიული ინსტიტუტი საპარლამენტო რესპუბლიკაში პარლამენტი ესე ფეხქვეშ გასადებათაა განწირული ივანიშვილს და მის გუნდს და ვიღაცა ამ თამაში შეყვება, ეს ნიშნავს რომ ამ პარლამენტარიზმის დასამარებაში ღებულობს მონაწილეობას და როგორ შეიძლება თუ ოპოზიცია რჩება ქუჩაში და არ შედის, არ თანხმდება ხელისუფლების იმ წინადადებებს, რომელიც მისი განცხადებით არ იქნება მოთხოვნაზე პასუხი, ამ შემთხვევაში რა ხდება? ორი სცენარია ოპოზიცია ხშირად ამბობს. ასეთ შემთხვევაში რომ ან ეგუება საზოგადოება იმას რომ უსასრულოდ ასე რჩება ვიღაც ხელმძღვანელად და ამის შემდგომ ეს აუცილებლად ფეთქდება. ანუ თქვენ რა სცენარი წარმოგიდგენიათ ქუჩაში ოპოზიციის ყოფნის რესურსი პოლიტიკური თვალსაზრისით? მე გეტყვით დღეს არის ორი ძალიან სერიოზული კრიზისი. ეს არის ეკონომიკური კრიზისი და ეს არის პოლიტიკური კრიზისი. ანუ, როდესაც ეს ორი კრიზისი არსებობს ქვეყანაში და პოლიტიკურ ძალას, რომელიც ეგრეთ წოდებული მართველი ძალა არის, არ შეწევს უნარი. ეხლა ჩვენ თუ რაღაცას გადავხედავთ, სადაც ეს, რო იტყვიან, პოლიტიკური კრიზისის შედეგად შექმნილი დაძაბულობა ყოველთვის ეკონომიკური საშუალებებით იფარებოდა, იმიტომ რომ ნებისმიერი დიქტატურა, რომელიც არის, გადახედეთ ეხლა თქვენ თუ გინდა წარსული მეებს ნახავთ თქვენ რომ რეალურად გინდა ის კადაფის იმპერია იყო თუ სადამ ხუსეინის თუ ვისი, იქ სოციალური მდგომარეობა ადამიანების ბევრად უკეთესი იყო ვიდრე ვთქვათ იქ, იმიტომ რომ რეალურად აი თუნდაც იგივე იმ თურქმენეთში ხან გაზს, წყალს, დენს, რაღაცებს აძლევენ უფასოდ და ადამიანებს აი პოლიტიკური ნების გარდა წართმეულის ბატონო, პოლიტიკური თავისუფლების არ ქონას ემატება ეკონომიკური სიდუხჭერე, ამას ამბობთ. აი აქ ეს პრობლემაა. ამიტომ აქ ადამიანი რატო უნდა გაჩერდეს, თან მით უმეტეს ჩვენ ადამიანები, რომლებიც ამდენი ხანია თავისუფლებას, მთელი ჩვენი პოეზია, პროზა, ყველაფერი თავისუფლებისთვის ბრძოლასაა მიძღვნილი ის შედევრები, რომელიც გაგვაჩნია და სულშია ეს ბრძოლა. იმ იმპერიაშიც რო ვიყავით თვითყოფადი, აი თითქოს ფეხბურთი ხო არაფერი არ არის, მაგრამ იმ მომენტში ფეხბურთი იყო ერთადერთი საკუთარი თვითყოფადობის გამოვლინება და თქვენ მოგეხსენებათ როგორი ბრძოლა მქონდა ხოლმე თბილისის დინამოს დროს ან ჩემპიონი გამختارიყო, გამორჩეული გუნდი ყოფილიყო, საერთაშორისო არენაზე შემჩნეული ყოფილიყო. ანუ თქვენ ამბობთ რომ საზოგადოება არ შეეგუება ამას? არ შეეგუება, ჩვენ ყოველთვის ვიბრძოლებთ იმისათვის რომ ჩვენ დავებრუნოთ ის რაც ღმერთმა მოგვანიჭა, კაცო, თავისუფლება მოგვანიჭა. არ შეიძლება მონად არ გაუჩენივართ ჩვენ. ვერავინ ვერ დაგვამონებს და რატო აქვს აი ამ ადამიანებს სურვილი რომ ქართველებს წაართვან აი ამ თავისუფლებისკენ მისწრაფების სურვილი და რამდენჯერ უნდა წაიტეხოს ყველამ კისერი, რამდენჯერ უნდა გახდნენ მე ამ ქვეყანაში საგინებელი და განდევნილი ადამიანები, ხო რამდენი არის აი ჩვენს ისტორიაში, თუნდაც უახლოესი 100 წლის ისტორიის მანძილზე, მე აღარ ვლაპარაკობ იქითკენ, ხო? ეს ადამიანები გვარებით არიან მოძულებულები ამ სახელმწიფოში და რატო მიისწრაფიან აი ამ სიყვარულს, ხარდაჭერას, რატო ცვლიან?
რას სიამოვნებას ანიჭებს ეხლა თუნდაც ივანიშვილს იმ თავისი ლაქია გარემოცვის მოსმენა და არა ხალხის სიყვარული. აი ხალხს როგორ ხო არის ძველი კადრები, ხო როგორი სიყვარული ხდებოდა ხალხი, როგორი ის არსებობდა მის მიმართ და რატო უნდა ამ ადამიანებს როცა ართვას დამოუკიდებლობა, რატო უნდა ამ ადამიანებს წართვას ის, რისთვისაც ეს ხალხი თაობებით იბრძოდა. მე ვფიქრობ არ გამოუვა და რეალურად ამიტომ ოპოზიციას ყველაზე ნაკლები სადარდებელი აქვს მომავალში რა იქნება. ყველაფერს ამ შემთხვევაში კარნახობს ხალხი, საზოგადოების განწყობა, იმიტომ რომ საზოგადოებას უნდა ცვლილებები. პოლიტიკოსები კიდე ყოველთვის უნდა ემსახურებოდნენ ადამიანებს და ივანიშვილი თავისი გუნდით ზუსტად არ ემსახურება იმ მოთხოვნებს, რომელიც დღეს საზოგადოებაში არსებობს. აქედან გამომდინარე, მათ პრობლემა ექნებათ აუცილებლად. თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ ბიძინა ივანიშვილისთვის არის პრობლემა პარლამენტში მარტო დარჩენა? ის არის პოლიტიკოსთა იმ რიგში, ვის იაზრებს იმას, რომ მარტო ქართული ოცნება პარლამენტში პრობლემაა მისი ხელისუფლების ხანგრძლივობისთვის. მე მარტივად გეტყვით რა, რეალურად ეხა ივანიშვილისთვის მარტო დარჩენა კი არა, საერთოდ თავის გუნდში განსხვავებული აზრი არის პრობლემა, წარმოიდგინეთ. ამიტომ მისთვის ეს პრობლემა, როგორც ესე თვითონ, რა თქმა უნდა, ვერ წარმოუდგენია. იქ ერთაზრიანი ალბათ მისთვის იდეალური ვარიანტი არის საერთოდ გაჩუმებული, გაუქმებული პარლამენტი, ალბათ რეალურად 6 თვეში ერთი კვირით შეკრებილი პარლამენტი იქნება მისთვის ყველაზე კარგი, როდესაც მოაგროვებენ ყველაფერს შვიდს გარემოში 6 თვიანი ცვლილებებისათვის და ჩაქუჩით ან ის რაც მათ ეჩქარება იმ ცვლილებებისთვის თუ მოაგროვებენ პარლამენტი ის რომ ილაპარაკოს, რაღაცა გალანძღოს, მისთვის ეს არის აბსოლუტურად მიუღებელი და წარმოუდგენელი და აქედან გამომდინარე თვითონ მენტალობიდან გამომდინარე მარტო ყოფნა მისთვის პრობლემა არ არის და მის ცხოვრების სტილიც ამას ადასტურებს, ხო? რეალურად არ არის ახლა საჯარო ფიგურა და არ პოლიტიკოსი იყო, პირველი პოლიტიკოსი იყო და მაშინაც კი არ იკლავდა თავს, რო ითქვან ხალხთან ურთიერთობით და აქედან გამომდინარე მისთვის როგორც ესეთი პიროვნულად დისკომფორტი არ იქნება. თუმცა პოლიტიკურ ცხოვრებას რაც ჩვევია, რა თქმა უნდა, ეს მარტო ყოფნა მას ისე დიდ პრობლემებს შეუქმნის, რომელიც ჯერ კიდევ ვერ წარმოუდგენია. აი რა ნაწილში ვანოდავით ბიძინა ივანიშვილის ფაქტორზე როცა არის საუბარი, ხშირად არის აქცენტი იმაზე, რომ სანქციები საერთაშორისო პარტნიორების მხრიდან, რომელიც შესაძლოა მის ეკონომიკურ მხარეს შეეხოს, არის ყველაზე დიდი კოზირი მასზე ზეწოლისთვის. თუმცა საერთაშორისო პარტნიორები ახლა არ არიან ასე განწყობილნი, ისინი პირიქით ოპოზიციას მოუწოდებენ, რომ შევიდნენ პარლამენტში. აი, სადღაც მეტი ახსნა ხომ არ ჭირდება ოპოზიციას ახლა საერთაშორისო პარტნიორებისთვის იმის გასარკვევა თუ რატომ არის მათი პოზიცია ასეთი ხისტი? მე სიმართლე გითხრათ, ეხა ეს არის ის მომენტი, როდესაც ყოველთვის ცდილობს საერთაშორისო საზოგადოება, რომ მეტ ნაკლებად დემოკრატიულად აღიარებულ ქვეყანაში დემოკრატიული პროცესები განვითარდეს ყოველგვარი, რო ითქვიან, რეპრესიების და ყოველგვარი სანქციების გარეშე. მაგრამ არის ის ზღვარი, როდესაც გადადის უკვე ყველაფერი და როდესაც აღარ ხდება შეთანხმება, ეხა მაქსიმალურად ცდილობენ, ეხა ციფრებით რო აიღო თითქოს 8 პარტია, რაღაც არის ოპოზიციურზე ვლაპარაკობ და დემოკრატია, აი როგორც თვითონ იძახიან, რომ ამხელა დემოკრატიული ისაა და იმასაც ვერ ათვითცნობიერებენ, რომ ეგ იმას არ ნიშნავს. ხალხს თუ არ აქვს საშუალება იმისი, რომ რეალურად აღიქვას ის, რაც შენ შექმენი დემოკრატიულ მონაპოვრად, შენ ვერასოდეს იმას ვერ დაუმტკიცებ, რომ ეს არის დემოკრატიული პარლამენტი. აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, საერთაშორისო საზოგადოების მიდგომაც, რა თქმა უნდა, შემდგარი ფაქტის მიმართ, როდესაც იქნება ერთპარტიული პარლამენტი, რა თქმა უნდა, იქნება უკვე მცდელობა ხელისუფლებაზე ზეწოლის, იქიდან გამომდინარე, რომ დაინიშნოს ვადამდელი არჩევნები. უკვე განსაკუთრებით სხვა გარემოში და სხვა მოცემულობაში, იმიტომ რომ ამ სისტემით რამდენიც არ უნდა ატარო პრინციპში სასამართლო და საარჩევნო სისტემა ივანიშვილმა მიიტაცა და ამითი უნდა რომ პრაქტიკულად უზრუნველყოს თავისი ხელისუფლებაში ყოფნა უსასრულოდ. აი ამას, რა თქმა უნდა, უკვე მეორე ეტაპი, როცა იქნება, აქედან გამომდინარე გაუჭირდებათ, იმიტომ რომ შეიძლება საერთაშორისო საზოგადოება თulis რომ წინა პარლამენტში ვიყავით ქართული ოცნების მხრიდან 115 ადამიანი შესული და მე რო არ გაეყარა ზოგიერთი სიით წასული, ვინც უარი განათქვა, ჩამოვდიოდით 80 კაცზე. ანუ პრაქტიკულად იმდენი ადამიანი დაკარგა ქართულმა ოცნებამ, რომ უბრალესობასაც ვეღარ ინარჩუნებდა. ამიტომ ეხლა ის რომ დღეს საერთაშორისო საზოგადოება, რომელსაც ყოველდღიურად ურთიერთობა აქვს ჯერ ესეთი ხელისუფლებასთან, ოპოზიციასთან ხო ნაკლებად არის საერთოდ გადაწყვეტილებებზე საუბარი, იმიტომ რომ ოპოზიცია ამ გადაწყვეტილებებს ვერ ღებულობს. ყველაფერი არის ხელისუფლების ხელში. ამიტომ საერთაშორისო საზოგადოება მეტ ნაკლებად ცდილობს, რომ უფრო
მომხრე იყოს და აი ამ რბილი პოლიტიკით შეაცვლებიოს ხელისუფლებას ის გადაწყვეტილებები, რომელიც იქნება ქვეყნისთვის სასიკეთო. თუმცა თვითონაც დარწმუნდებია, რომ ქართულ ოცნებასთან ამ ურთიერთობაში ვერაფერს ვერ მიაღწევენ და შემდეგ იქნება ალბათ ის უფრო ნაბიჯები, მაგრამ მე მაინც მთავარი აქტორი გონია ხალხი. ანუ ქართველ ხალხს აღარ უნდა ესე ცხოვრება და ვერ იცხოვრებს, იმიტომ რომ ის ეკონომიკური პრობლემა, რომელიც ამ ქვეყანაში მოგორავს და ყოველდღე სულ უფრო ნათელი ხდება, ეს არ მიცემს საშუალებას ადამიანებს გაჩერებისას. ეს იქნება პირდაპირ გეოვნებით უკვე დამოუკიდებელი პროტესტები იწყება ამ ქვეყანაში. ის ბიზნესმენები, ის სხვადასხვა მსახურები, რომლებმაც შემოსავალი დაკარგეს. რეალურად ეს ადამიანები თვითონ ახდენენ უკვე პროტესტის მოწყობას და პროტესტის ორგანიზებას. ამიტომ პოლიტიკოსებს ოპოზიციურს გულისხმობს შვიდი ცხოვრება ვერ ექნებათ. მათ მოუწევთ აი ამ პრობლემების მომსახურება. დიდი მადლობა დავით ჭიჭინაძეს უსმენდით.